გლდანის ციხესთან პატიმრების ახლობლები და სტუდენტები გვიან ღამემდე არ დაშლილან რა ვითარება ახლა გლდანის ციხესთან და მიმდებარე ტერიტორიაზე იქ იმყოფება ჩვენი გადამღები ჯგუფი პირდაპირ ეთერში ვთავთ თამარ მახარაშვილს თამარ გისმენთ გლდანის ციხესთან ამ დროისათვის მდგომარეობა სტაბილურია. რამდენიმე საათის წინ აქ იმყოფებოდა საშელახსრულების მინისტრი გიორგი ტუღუში. მან წასვლის წინ განაცხადა, რომ პატიმრები უახლოეს მომავალში გაივლიან ფსიქორეაბილიტაციის კურსს. რამდენიმე საათში კი პატრული ციხეებს დატოვებს. იქ მყოფმა პატიმრების ოჯახის წევრებმა მინისტრს რამდენიმე შეკითხვაც დაუსვეს. პატრულის გასვლის შემდეგ ჩვენ გვაქვს ახლა დარჩენილი რესურსი, სანამ ახალი თანამშრომლების აყვანა დაიწყება, რეალურად ციხეში სიტუაცია დაექვემდებარება კონტროლს. პატრული რეალურად ამ წუთას არანაირ ასე ვთქვათ კონკრეტულ სამუშაოებს არ ასრულებს, უბრალოდ გარე პერიმეტრზე გვეხმარება. საქართველოს რატო გაიგო 4 დღის უკან ეს ამბავი, რატო შერცხვა ბატონ პრეზიდენტ, რატო იყო გაბრაზებული 4 დღის უკან, როცა წელიწადი და 3 დღე ეს ინფორმაცია იყო. ეს არის ძალიან ძიმე თემა, ზოგადად. პირადად პრეზიდენტი შემხვდეს, მე და გამწეს პასუხი ამაზე. პირადად პრეზიდენტი შემხვდეს. ერთი წუთი. მოვაწყობ შიმშილობას, მანამ არ დავიშლი. მანამ არ ავდგები აქედან, სანამ ჩემი ძმა ციხეს არ დატოვებს. მანამ არ ავდგები. ჩემი ძმა არის ტყვე, გეუბნებით, ტყვე არის ჩემი ძმა. კონკრეტული პირების ტყვე არის. რა გაუპირდა მიშას, რა გაიგო გუშინ და გუშინწი. როცა რამდენი ხანია ხელში დავაკავე ჩემი ძმის აღსაყარებლად. რა გაუპირდა კალმახელიძეს რა? რამდენიმე წუთის წინ ჩვენ ვესაუბრეთ ადვოკატ ირმა ჭკადუას, რომლის შვილი წინასწარ პატიმრობაში გლდანის მერვე საპროფილში იმყოფება. ადვოკატის განცხადებით, გუშინ გვიან ღამით გამომძიებელს და პროკურორს ჰქონდათ მცდელობა პატიმარს ხელი მოეწერა და ჩაებარებინა საქმის მასალები, თუმცა პატიმარმა უარი განაცხადა საქმის მასალების ჩაბარებაზე ადვოკატის გარეშე. ადვოკატი აცხადებს, რომ მისი შვილის მიმართ ხორციელდებოდა მუქარა და ფსიტყვიერი შეურაცხყოფა. თამარ მახარაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში წუხალ გლდანის მერვე საპრობილესთან რაიმე ინციდენტს ადრილი არ ქონია საპრობილესთან სასულიერო პირები მოდიოდნენ და ისინი ხალხს ამშვიდებდნენ. ციხესთან შეჭრებილებმა მსჯავრდებულებისთვის ლოცვები წაიკითხეს. ციხეში მნახველთა მიღება 24 საათის განმავლობაში ხდებოდა. მსჯავრდებულების ახლობლებს თავიანთი პატიმრების მონახულება შეუფერხებლად შეეძლოთ. გუმართავი გახდეს პროცესი ყველას მიმართ, როგორც სახელმწიფოს მხრიდან, როგორც ციხის მხრიდან, ისე სამთავრობის მხრიდან, არავინ არ გადაგუჭერებს თუ იქნა შემდეგ ერთი დიდი ანარქია. ეს გამოვლილი გვაქვს, ახლა გეხვერწებით, უმორშეს პატიასმას გთხოვთ ყველას, ლოცვით და სიმშვიდით. ხელებს ესე მაწყობიებდნენ თავზეო, საღამომდენ უფლება აქვთ უნდა რომ ხელი ჩამოგვეშალაო და მე გული რო შეგვიწუხდებოდა და დაბლა რო დავარდებოდითო, კიდე გვცემდენო. აი გულშეწუხებულებს კიდე გვცემდნენ. ეხლა როგორ არის? ეხლა მეორეში, ეხლა გთხოვს, რომ არ დაიშალოთ, თქვენი იმედი გვაქვს. თქვენო დაიშლებით, რომ ჩვენზე ისევ ზეწოლა და ცემა გაგრძელდება. მიხედეთო სიტუაციას გარეთო და ჩვენ დაიმედებული ვართო, როდესაც გარეთ ჩვენი ახლობლები და საზოგადოების წარმომადგენლები არიან და ასეთ სიტუაციაში ჩვენს ცემას და ჩვენს წამებას უკვე შიგნით ციხეში ერიდებიან.